ჩვენი პირველი სტუმარი არის გირჩის ერთ-ერთი ლიდერი ვახო მეგრელიშვილი. მოგესალმებით ბატონ ვახო, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში კითხავთ, რას ნიშნავს თქვენთვის შარლ მიშელის ოფიციალური წარმომადგენლის ჩამოსვლა, ანუ მისიის გაგრძელება, გაძლევთ თუ არა და გიქნით თუ არა რაიმე ტიპის პოზიტიურ მოლოდინებს თუ არსებული გამოცდილებით, რაც იყო 64 საათი გავატარეო, მან გითხრათ თქვენთან უშედეგო აი მოლაპარაკებების შემდეგ გქონიათ რომ ამას რამე შედეგი ექნება თუ ისევ იგივე სცენარის განმეორებას ელოდებით? პირიქით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს. რა შეეხება ამ 64 საათიანი გამოცდილების ახალ განმეორებას, მე არ მინდა, მაგრამ ფიქრობ, რომ ანუ რა თქმა უნდა კარგია, რომ რაღაცნაირად ეს ცდელობა გრძელდება. მე არ ვიცი რა კონკრეტული ცვლილებით ჩამოვა სადაც ეს მედიატორი, ანუ რაღაც სიახლით უნდა ჩამოვიდეს სავარაუდოდ იმისათვის, რომ იმედი გვქონდეს, რომ განსხვავებულ შედეგს მივიღებთ წინაჯერისგან. თუმცა ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენც უფრო მეტად მოქნილები უნდა ვიყოთ ამ შეხვედრის მონაწილენი და სხვა იდეები განვიხილოთ, ისეთი იდეები, რომელიც აქამდე შეიძლება არ განხილულა. მაგალითად? Ну, ай, მაგალითად, მე რაც ბევრი ვიფიქრე, რა შეიძლება ყოფილიყო კომპრომისი, მართლა კომპრომისი. თქვენი მხრიდან ამ შემთხვევაში ოპოზიციას გულისხმობთ თუ? ოპოზიციას გულისხმობთ ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ პრობლემა. ანუ ჩვენ 4 ადამიანი გირჩს თუ გულისხმობთ თქვენ ამ შემთხვევაში, ანუ და ჩვენ თუ გულისხმობთ, ჩვენ ზოგადად არა ვართ არანაირი პრობლემა. ანუ ამ მოლაპარაკებ უნდა კარგად გვესმოდეს, რომ მხარეები, მთავარი მხარეები ამ მოლაპარაკების კონფლიქტში, რომლებიც არიან, ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. და თუ ამ პრობლემის გადაჭრას ჩვენ მოვახერხებთ რამენაირად, დანარჩენი აი პუნქტებს რო ვეძახით ხოლმე, ხო, ეს არის უკვე გამომდინარე პოლიტიკური ნებიდან და სურვილიდან. თუ მთავარი ნება იქნება, შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ მოვიფიქროთ, მოვშერთახეთ. მაგრამ შეუძლებლად გაჩნიათ, რომ არსებული პუნქტები ისე დაკორექტირდეს, რომ საერთოდ გაქრეს რიგარეში არჩევნების და პოლიტპატიმრების საკითხი, რაც მთავარი შემაფერხებელია ამ შეთანხმების, არა? დიახ, აი წარმოიდგინეთ, აი რო იძახი ახლა, რომ ხარები, აი ვინ რას თმობსო? აქ ბრძოლა მიდის გამარჯვებისთვის მაგიდაზე და როგორ უნდა დათო თუ განიხილება მაგალითად? ხო, როგორ უყურებს? ზუსტად ასე უყურებენ, ანუ უყურებენ როგორც გამარჯვება დამარცხებას. მე შენ დაგითმობ პროკურორს, შენ მე რაღაცა იმას დამითმობ. პოლიტიკური ვაჭრობა. აი რაღაც ამას გავს და ეს ჩვენ უკვე იმ სტადიაში ვართ შესულები, რომ ამ ტექნიკური ვაჭრობის შედეგად მიზანს ვერ ვახცევთ. და ნახეთ, რაღაცა კონცეპტუალურად სხვა გვინდა და თქვენ რომ გიქნათ, რომ ალტერნატივა გვჭირდება, რა შეიძლება იყოს შეთანხმების თემა და მე ვფიქრობ, აი მაგალითად მიხეილ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნება. ამნისტია არა 20 ივნისის, არამედ მიხეილ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნება ზოგადად. აღიარება იმ რეალობის, რომ მაგიდის მეორე მხარეს გიზის არა უბრალოდ წარმომადგენელი, რომელიღაც პარტიის, არამედ მართლა მისი ლიდერია, მთავარი პრობლემა. მაშინ მეორე მხარესაც ბიძინა ივანიშვილი უნდა იყოს. აა ხო, აი როგორც იქნება, მაგრამ ნახეთ, ეს პრობლემა, აი როგორც პოლიტპატიმრები, ახლა ის ხო არ არის მართლა ნიკამელია და გიორგი რურუა მთავარი პრობლემა, ხო, ანუ ეს ხო შედეგია ამ დაპირისპირების, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში მიმდინარეობს და მის ამ დაპირისპირების მსხვერპლია თითოეული ცალცალკე აღებული. მაგრამ წყარო ამ დაპირისპირების არის ამ ადამიანის პოლიტიკური ველიდან რაღაცნაირად გარიყო და თუ შერიგებაზეა საუბარი და დათმობებზეა საუბარი. ხო, აი მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდეს და ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შევიდეს. და ქართულმა ოცნებამ არ დაიჭირო სააკაშვილი. ხო, აი მაგას ვიძახი რა, თუ ჩვენ მართლა პოლიტიკურ შეთანხმებას სხვა ვერსიებზე დავიწყებთ. ეს ახალი ვერსია, რაც თქვენ გააჩნიათ. ხო, ხო, ვიფიქროთ, ანუ თუ ჩვენ იგივე პუნქტებთან დავჭდებით, იგივენაირი წესით, როგორც წინა 64 საათი გავატარეთ. მაგრამ დაწყობდეს ლელოს, რომ მოლაპარაკებების მაგიდიდან გაქრეს რიგარეში არჩევნები და ის ჩანაცვლეს მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლით. აი რატო უნდა აწყობდეს მაგალითად ლელოს ან მაგალითად გიორგი ვაშაძეს? ან თქვენ მესმით, რომ უყურებთ ამ ყველაფერს როგორც ორი მხარის დაპირისპირება? მესმის და ეს იდეაც რაღაც ინიციატივაც წარმოაჩინეთ როგორც კრიზისის განმუხტვის ერთ-ერთ გზად. ალტერნატიული, ანუ ხო შეიძლება, მაგრამ რაზე შეიძლება შეუძლებელია იყოს ალტერნატივა ლელოსთვის, გიორგი ვაშაძის პარტიისთვის, შალვა ნათელაშვილისთვის? რატომ შეიძლება იყოს რიგარეში არჩევნების ალტერნატივა მიხეილ სააკაშვილის საქართველოს ჩამოსვლა? მაგ შემთხვევაში ნახეთ, ის ალტერნატივა, რომელიც მაგან მანამდე მიუღებელი იყო, თქვა თაი ადგილობრივ არჩევნებზე რიგარეში არჩევნების მიბმის საკითხი, ხო სრულიად განსხვავებულ ატმოსფეროში და განსხვავებული კუთხიდან შეიძლება დავინახოთ.
ანუ თუ მთავარი პრობლემა მოხსნილი გვაქვს, თუ შეთანხმებული ვართ, რომ რაღაცები უნდა გავაკეთოთ და აი თქვენთან, ჩემთან ერთად მიხელ სააკაშვილმაც უნდა იაროს სიტყვაზე თავისუფლად ეთერებში. ანუ წარმოიდგინეთ, როგორი განსხვავებულ გარემოს მივიღებთ, თუ ასეთი შეთანხმების შანსი არსებობს. კი ბატონო. ახლა მე მინდა გადავიდე იმ ნაწილზე, რასაც ქვია თქვენი და ქართული ოცნების ინდივიდუალური ტიპის მოლაპარაკება და მოდით ერთად მოусმინოთ დღეს ქართული ოცნების დეპუტატმა შალვა პაპუაშვილმა გააკეთა სწორედ ამასთან დაკავშირებით კომენტარი, თუ შეიძლება პროდიუსერებს თხოვეს კომენტარი გავუშვათ ეთერში. რაც შეეხება გირჩს, დიახ, მოლაპარაკები როგორც ხედავთ წარმატებით მიდის, გუშინ წინ მათ აღიარეს არჩევნების შედეგები, შემდეგი ნაბიჯი ზღადარჩათ, რომ შემოვიდნენ და განახორციელონ საკუთარი უფლებამოსილება, ამიტომ იმედი მაქვს, რომ ამ ნაბიჯსაც თამამად გადადგალენ. რაც შეეხება უფრო დაბალ ბარიერს, მე გითხარით კიდევაც, რომ შეიქმნება საკონსულტაციო ცვლილებების განხილველი კომისია, რომლის ფარგლებშიც შესაძლებელი იქნება განვიხილოთ როგორც უფრო დაბალი ბარიერი, ისე ამ ბარიერის უფრო ხანგრძლივად ამოქმედება, ვიდრე 2024 წელს. ქართული ოცნება ფიქრობს, რომ თქვენ არჩევნების შედეგები აღიარეთ. ეს ასეა. ანუ რა იგულისხმება აღხსნიათ სავარაუდოდ? აი რასაც ჩვენ თქვა დაახლოებით ორი წელი ლაპარაკობთ, აი იანვრის შუა რიცხვებიდან, რომ ნახეთ არჩევნების გაყალბება როგორც ფაქტი, როგორც აი მოლაპარაკებების მაგიდაზე მთავარი ერთ-ერთი განსახილველი საკითხი, რომელიც მომდინარეობს იქიდან, რომ არჩევნები გაყალბდა და ამ გაყალბების სანაცვლოდ ქართულმა ოცნებამ უნდა ახალი არჩევნები დანიშნოს, როგორც გამყალბებელმა. ეს ხო არ დამტკიცდა? ანუ საერთაშორისო არენაზე, რომელიც ჩვენ არბიტრებად მიგვაჩნდა ამ საკითხის განხილვის დროს, როდესაც ჩვენ ველოდებოდით მაგალითად ოდირის საბოლოო დასკვნას, როდესაც რაღაც აირაის საბოლოო დასკვნას ველოდებოდით, აქ ხო მოლოდინი იყო, რომ საბოლოო დასკვნის მიღების შემდეგ მეტნაკლებად გამოჩნდებოდა დამნაშავე, ანუ ამ არჩევნებში ვინ იყო. მივიღეთ სიტუაცია, მართლა მივიღეთ სიტუაცია, როდესაც საკმარისი მტკიცებულებები არ აღმოაჩნდა ოპოზიციას იმისთვის, რომ ეს დაესტურებინა. თუ ჩვენ გავჯიქდებით და აი ამ მოლაპარაკების მთავარი გაჭედვის წერტილი ხო ეს ნაწილია, რომ ჩვენ თანხმდები ამაზე თუ არ თანხმდები? და ჩვენ რა თქვით, რა ფაქტი თქვით და ვაფიქსირეთ, რომ ჯერჯერობით არ გვინახე საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის ფინალური დასკვნები, მათ შორის ჩვენი აი მოლაპარაკების დროს ელჩების საუბარი, მათ შორის ამას ძალიან ხშირად ეხებოდა. ანუ ჩვენ შეიძლება ესე არ გითხრათ, ხო გვაქვს, არა ვიცი, კი მხარეების სხვადასხვანაირად გებულობენ უცხოელების ნათქვამებს მათ მიმართ, მაგრამ ის, რომ ვინმე ეთქვა, რომ ეს არჩევნები იყო გაყალბებული და აი ამ გაყალბების გამო ამ არჩევნებს ან არ ვცნობ, ან რაიმე ესეთი პრობლემა მაქვს, მსგავსი არ დაფიქსირებულა. და ის, რომ ქართულ პოლიტიკურ სპექტში ჩვენს მეტმა ეს არავინ არ თქვა, მე მგონი დანარჩენების პრობლემაა და არა ჩვენი. უბრალოდ ქართულმა ოცნებამ არასწორად გაიგო ჩვენი კულუარული, ეგრეთ წოდებული, თქვენ ხო გიყვართ კულუარული მოლაპარაკების შინაარსი. ჩვენ მაგაზე კი არ დავობდით და არასოდეს მაგაზე არ გვიდავია. ჩვენ იმაზე დავობდით, რომ აი ამ კრიზისს, აი ამ ჩხუბს ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის გადაყვება პარლამენტი როგორც ასეთი. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ აი ამ ჩხუბში ავირჩიოთ რომელიმე მხარე. თქვენი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა და მოტივიც ალბათ რის გამოც ამ ტიპის მოლაპარაკებებში იღებდით მონაწილეობას და თქვენ ამას ღიათაც ამბობდით, რომ მთავარი თქვენი რაც არის მოთხოვნა ხელისუფლებასთან არის უბარიერო სისტემა, ხო, მოკლედ 0%-იანი ბარიერი. თუმცა დღეს პარლამენტში შევიდა ესეთი პროექტი, რაც გულისხმობს საარჩევნო ბარიერის 5-დან 3%-ამდე შემცირებას და ამაზე მიდის ხო მუშაობა, ანუ 5%-ის ნაცვლად იქნება 3%. თუნდაც დღეს მიღებული გადაწყვეტილებით არ ფიქრობთ, რომ ქართულმა ოცნებამ თქვენთანაც დახურა მოლაპარაკებების კარი? ჩემი აზრით არ ვიცი, ეს რა გააკეთეს არც ვიცი. მე გვესწრები, თქვენ ეს არის მთავარი პრიორიტეტი და ამბობთ, რომ თუ ამას მომცემთ, მე შემოვდივარ პარლამენტში და თქვენთან ერთად ვიმუშავებ ჩავერთობი საკანონმდებლო ორგანოს მუშაობაში და პასუხად ღებულობთ, რომ 5 კი არა, ეხლა 3-ია და საერთოდ არა ბუნებრივი ბარიერი. ამას გულისხმობ. კი, დღეს მე ძალიან მედია საშუალებას მივეცი ამის შესახებ კომენტარი და უბრალოდ უცნაური წინადადება, იმიტომ რომ აი ეს ხო განიხილება მათ შორის მოლაპარაკების მაგიდაზე დეტალურად, ხო? და ნუ იქაც შეიძლებაოდა ეს წინადადება მილიონჯერ გვაქვს მიღებული, სხვა ახალი არ არის, უბრალოდ რაც საჯაროდ გამოაცხადეს, ხო? და თან 113 ადამიანი არ არსებობს ბუნებაში. ანუ ჩვენც რო შევიდეთ 113 ხო ვერ ვიქნებით, ხო? თქვენ ამბობთ თავიდან, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. ხო, ამ კონკრეტულ ცვლილებას შეიძლება პარლამენტი, ანუ 113 ადამიანი, რასაც ვიძახთ პარლამენტი, ანუ გადაწყვეტილება
მიღება უნარიანი ორგანო. ძალაში რომ შევიდეს. ძალაში რომ შევიდეს. თუ ეგ არ არის ეს 113. ეს რატო აინიცირებენ საერთოდ? და ეს რო იყოს ბუნებრივი ბარიერი, ჩვენ ხო ისედაც შევიდოდით. და ისედაც შევიდოდით, უბრალოდ კი არ ვიძახთით ამას, ჩვენ დარწმუნებულები ვიყავით, რომ ჩვენ სხვები ჩვენთან ერთად სხვები შემოვიდოდნენ. ეს არ უნდა ქართულ ოცნებას. და შესაბამისად, ამ წინადადების შინაარსი ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად არ გვესმის. და უბრალოდ რახან ეს კიდე მოიცავს მეორე საკითხს, ფრაქციების დაპატარავებას, მოკლედ რაოდენობრივად 4 ადამიანს შეუძლია ფრაქცია ჩამოაყალიბოს. ანუ ეს უბრალოდ აი ამ კრიზისში პოლიტიკური ხო პოლიტიკური შედვა თუ გაქვს, ეს ხო მოსყიდვას გავს. ძალიან ესეთ პრიმიტიულ მოსყიდვას, რომ ბევრი პარტიაა, ვისაც 4 ადამიანი ყავს პარლამენტში და მოდი ამ ადამიანებს ჰქონდეთ ამ პარტიებს ჰქონდეთ საშუალება, რომ ჩამოაყალიბონ ფრაქციები. არ ვიცი აი ну თუ ასეთი მარტივი ვაჭრობით შეიძლება და იმის გარდა შეთანხმებამდე მისვლა მე ვეჭვმიყარება. კი ბატონო, ბოლო ორი კითხვა მინდა რომ მოვასწრო და ერთი კითხვა მაქვს, კონდათ თუ არა თქვენ რაღაც რომ დაანონსეთ რომ ქართულ ოცნებასთან აპირებთ საუბარს რაიმე ტიპის კომუნიკაცია ვინმესთან? კი რა თქმა უნდა. ვისთან? ანუ დინარაძესთან ანგლად ქონდა ბატონო შეხვედრა თუ უბრალოდ სატელეფონო კომუნიკაცია? აუ, დეტალებს ხვით არ ყოლით. ანუ შეხვედრა რაღაცაზე იმსჯელეთ? კულუარულად შეხვდით, როგორც თქვენ გიყვართ ხოლმე, არაფორმალურ გარემოში და რამოდენიმე საათი ვისაუბრეთ. და შედეგი? შედეგ ჯერჯერობით არ არის. რა გაიგეთ? რა თქმა უნდა, ქართული ოცნება. აა, გავიგეთ ქართული ოცნების პოზიციების დეტალები, გავიგეთ. და ისეც თმობდა, რაზეც შეთანხმება მიღწევადი იყო. შეჭრობით მაგას ვერ გეტყვით, ანუ გავიგეთ დეტალები, რომელიც შეეხება ამ შემთხვევაში ჩვენს და მათ მოლაპარაკებას. ეს მოლაპარაკება დროებით იქნება რაღაცნაირი დაპაუზის რეჟიმში, ვიდრე იქნება დანიელსონის ვიზიტი და ჩვენ არ გვეცოდინება თქო ზოგადი შედეგები. თუ ეს ვიზიტი დასრულდა კვლავ უშედეგოდ, ჩვენ გავაგრძელებთ მათთან კვლავ ინტენსიურ კულუარულ მოლაპარაკებებს. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მინდა ასევე დაგისვათ მიხელ სააკაშვილის ნაწილზე, ახალი ალტერნატიული ინიციატივა რომ წარმოადგინეთ, ვინმეს თუ კითხეთ აზრი ოპოზიციაში თქვენს კოლეგებს? არ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ხო გამოსავალს ფიქრობთ და იდეებს ვაჟღერებთ და თუ რა ვიცი ეს გამოსავალი რაღაცა ლოკალურ ფასილიტატორებად და მედიატორებად იქეცით ხომ ამ პროცესში? ჩვენ ამ როლში ვიყავით მანამდე, ვიდრე დანიელსონი და ევროკავშირი და ასე შემდეგ ჩაერთებოდა. ჩვენ არ გამოგვივიდა. ეხლა გულშემატკივრობთ ევროპელებს. თუ იმათაც არ გამოვიდა, ამ იდეას თქვენ იქაც გააშღერებთ დანიელსონთან ერთად, როდესაც? კი, რა თქმა უნდა, როცა საინტერესო იქნება სხვების პოზიციაც, მანამდე შევეცდებით ჩვენც გავიგოთ მათი პოზიციები ამ იდეას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ბატონო ვახო მეგრელიშვილი საუბრობდა.